მოგესალმებით, ვიფოსტელი მაყურებლებო, გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი დაიწყო, მე ამ გადაცემის წამყვანი ვებხია გიორგი აძევალი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თავისუფალ ბაზარზე, თავისუფალი ბაზარი რა სარგებლობას მოიტანს საქართველოსთვის, დღეს რა თქმა უნდა თავისუფალი ბაზარი საქართველოში არ არის და როგორ უნდა დაფუძნდეს, რა არის მისი მდგენელი საფუძველი რა არის და როგორ შეიძლება თავისუფალმა ბაზარმა მოქცეს ჩვენ სარგებელი როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე უცხოური ბაზრიდან ჩვენ მივიღოთ მაღალი ხარისხის პროდუქცია დაბალფასად გამოვიყენოთ თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა და რა თქმა უნდა უტაროს თითოეულ ჩვენ მოქალაქეს ჯიბეზე ის შემოსავალი, რომელიც შემოსავალიც შეიძლება იყოს თავისუფალი ბაზრის ბენეფიტები. თავისუფალი ბაზრის მთავარი ძირითადი საფუძველი, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის კერძო მესაკუთრეობა და კონკურენცია. თუ კერძო მესაკუთრეობა არ არსებობს, ანუ დომინირებულ მდგომარეობაში არ არის, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ არ შეგვიძლია ვუწოდოთ ასეთ ბაზარს თავისუფალი ბაზარი და არ შეგვიძლია ასეთ ბაზარს ჩვენ ვუწოდოთ კაპიტალისტური წყობილება და ასე შემდეგ. ტყვილია ბატონებო, ჩვენ ვიძახიან, რომ კაპიტალისტურ წყობილებაში ვცხოვრობთ და ადარებენ სოციალისტურ წყობილებას, შესაბამისად სოციალისტური წყობილება იმ პერიოდისთვის, რა თქმა უნდა, სულად იყო ამუშავებული და ამუშავებული მთელი მანქანა და აუცილებლად იქნება იმ წყობილებაზე უკეთესი, რომელსაც არ ქვია არც კაპიტალიზმი და არც სხვა სოციალიზმი, ანუ ჩვენ არა ვართ არც ეს წყობილებაში დღევანდელ დღეს. ჩვენ ვართ გარდამავალ პერიოდში, ამიტომ შედარება და ჩვენი მოსახლეობის მოტყუება ამ მიმართულებით, რომელიმე წყობილებაში ჩვენ ვიმყოფებით დღევანდელ დღეს და ამითი ძაგება თავისუფალი ბაზრის თუ კაპიტალისტური ბაზრის, ეს არის არასწორი. ზუსტად ამასა დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრებთ დღევანდელ დღეს თუ რა მდგომარეობა საქართველოში, სად ვიმყოფებით, ანუ ჩვენ გავარკვიოთ უნდა ათვლის წერტილი სადა ვართ. მოგესალმებით, ჩემი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ბატონი თეიმურაზ ზაქრაძე, გეოპოლიტიკოსი. მოგესალმებით ბატონ თეიმურაზ, მადლობა გიხდით მოგზაურობისთვის, თქვენი დროისთვის. დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. თავისუფალი ბაზარი, რომელი გადაცემაც მთელს საქართველოში ფაქტიურად ძალიან იშვიათად ხდება ამ მიმართულებით საუბარი, მითუმეტეს გარკვეული იმ ფუნდამენტებზე საუბარი, რაც ახლავს ამ ბაზარს და ზუსტად ამ ფუნდამენტებთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ არსებული რეალობა საქართველოში რა არის, სად ვიმყოფებით საერთოდ და ვთხოვთ ამას დაკავშირებით. მოგესალმებით, ძერით. სასიამოვნოა ამ თემაზე სასაუბროდ მომიწვიეთ, იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი დღისთვის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ვთვლი რომ ყველაზე მთავარი თემაა. მოდი ჯერ დავიწყოთ იქიდან, სად ვიმყოფებით. დღეს თანამედროვე მსოფლიოში არსებობს მხოლოდ მართველობის ორი ფორმა. ორად ორი, მეტი ფორმა არ არსებობს. არის ცივილიზებული დემოკრატიული ფორმა და ყველა დანარჩენი არადემოკრატიული არის არაცივილიზებული ფორმა. იქნება ეს მონარქია, იქნება ეს ტოტალიტარიზმი, იქნება ეს დიქტატურა, იქნება ეს ყველანაირი სხვა ფორმა, სადაც დემოკრატია არ არის, ის არ არის ცივილიზებული. ამ ცივილიზებული და არაცივილიზებული წყობილების ფუნდამენტებს წარმოადგენს ეკონომიკა. და დემოკრატიული წყობილების ფუნდამენტი არის სწორედ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, თავისუფალი ბაზარი. ანუ ეს არ ნიშნავს აღვირახსნილობას და ეს არ ნიშნავს ველურობას, როგორც ახასიათებს მონოპოლურ ეკონომიკებს. სწორედ კონკურენტული ეკონომიკები არის დემოკრატიის ეკონომიკური ფუნდამენტი. და ეს თანამედროვე ტიპის დემოკრატია, რომელიც დღეს არის მსოფლიოში, რეალურად დაიწყო სწორედ აი ამ ეკონომიკური ცვლილებებით მეორე მსოფლიო ომის მერე, როდესაც დაინერგა ევროპის და მასშტაბით, რომელმაც აი თავისუფალმა ბაზარმა აღადგინა ომით დანგრეული ევროპა და თავისუფალი ბაზარი გახდა იმ დემოკრატიის ფუნდამენტი, რომელ დემოკრატიას დღეს ჩვენ წარმატებულს და ასე ვთქვათ ყველაზე წარმატებული რაც არის ფორმა, ამას ვხედავთ დღეს რეალობაში. ანუ ამის ფუნდამენტი არის სწორედ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა. ამის გარეშე დემოკრატია ვერ არსებობს. ანუ ეხლა როგორ წარმოვიდგინოთ, იცით? აი მონოპოლური ბაზარი არის ვიწრო.
და ამ მონოპოლიაზე ეტევა მხოლოდ დიქტატურა, ეტევა მხოლოდ ტოტალიტარიზმი, ეტევა მხოლოდ მონარქიზმი, მაგრამ იქ ვეღარ ეტევა დემოკრატია. აი რომ გავმარტოთ მონოპოლია როგორ სიტუაციაზე ხო, აი ხლა რაი საიდან წარმოიქმნება მონოპოლია და საიდან წარმოიქმნება თავისუფალი კონკურენტული ბაზარი. ეკონომიკაში, ნორმალურ ეკონომიკაში არსებობს ფინანსური ინსტიტუტის ორი წყარო. ეს არის საბანკო სისტემა, სასესხო ბაზარი და საფონდო ბაზარი, საბირჟო სისტემა. ეს ორი წყარო, როდესაც ორივე ფუნქციონირებს ერთმანეთისგან და სახელმწიფოსგან დამოუკიდებლად, ეხლა რუსეთის პროპაგანდისტები ახლა ესე ჩუმად მეუბნებიან, შენ იცი რომ ამერიკაში საფონდო სარეზერვო ფონდი, ბანკის საბანკო სისტემა არის კერძო საკუთრება. ვიღაც კერძო შეპესია იქაცა და ასეთი წარმოდგენა არის, ამას ამკვიდრებს სპეციალურად საბჭოთა ხალხში, რომ ესე კერძო სინამდვილეში კერძო კი არ არის. ის არის სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი თვითრეგულირებადი სტრუქტურა. როგორც საბანკო სისტემა, ეროვნული ბანკი ჩვენთვის. დიო, როგორც უნდა იყოს საბანკო სისტემა, ეროვნული ბანკი და როგორც უნდა იყოს ფასიანი ქაღალდების კომისია, საფონდო ბაზრის რეგულატორი. ეს ორი სტრუქტურა უნდა იყოს ერთმანეთისგან და სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი. ერთადერთი, რასაც სახელმწიფო აკეთებს, პარლამენტი ნიშნავს ამ ხელმძღვანელებს, დანარჩენი ფინანსური სისტემები არის როგორც სიზღვარული სისტემა. მათი მისი ხელის ხლება არ შეიძლება. ფინანსები, ფინანსური ბაზრები თავის თავს თვითონ არეგულირებს. ამიტომ მას თავისი რეგულატორები ყავს. აი ახლა გულს თქვენ თუ დაუეტყვით რომ ახლა გაჩერდი და მე მოკვდება ორგანიზმი, ხომ? ასევეა ფინანსური სისტემაც. როგორც კი ფინანსურ სისტემას რაღაცა წინაღობას ვიღაცა უქმნის, იმავე წუთში იწყება პრობლემები ქვეყანაში, იწყება სიზრდარღვევის სისტემის დარღვევა ხდება და შესაბამისად ეკონომიკის, ასე ვთქვათ, განვითარების მაგივრად იწყება რეგრესი. მაგრამ ეს ორი ფინანსური სისტემა უნდა არსებობდეს აუცილებლად, რომ იყოს საბაზრო ეკონომიკა. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი. და ეს არის მარტო საბანკო სისტემა. იმიტომ რომ ფასიანი ქაღალდების კომისია დაქვემდებარებული არის ეროვნულ ბანკს და შესაბამისად საფონდო ბაზარი მორგებულია მთლიანად საბანკო სისტემას. შედეგად საბანკო სისტემა იღებს ზემოგებებს. ჩვენ მოქალაქეებს ფინანსებზე წოდომა გვაქვს მინიმალური, მარტო საბანკო სისტემა. საბანკო სისტემით არც ერთი ბიზნესი არ გაკეთებულა სინამდვილეში რეალურად. ნორმალური ბიზნესია ლაპარაკი. იმიტომ რომ იმდენად ძვირია ფინანსები. სტარტაპების დაფინანსებაზე საუბრობს თავრობა და ის იშვებს ხელს ამ შემთხვევაში ბანკებისკენ, ბანკებმა უნდა დააფინანსოს, შესაძლოა საგარანტიო ფონდი შემოიღეს და ასე შემდეგ. ცუდი არ არის საგარანტიო ფონდი თუ მაგალითად უცხო საპარტნიორო ფონდი და ხო, ნუ საგარანტიო საიმედო. ესენი ყველაფერია კორუფციის წყარო, კორუფციის წყარო. რა თქმა უნდა, კიდე საპენსიო ფონდი, სადაც არ აქვს საფონდო ბირჟა. ხო, ხო. ესე იგი, საკმარტო ჩემისგან გავშალოთ ეს. საკმარაშია. ინვესტორს საერთოდ არაფერი არ ესაქმება ჩინოვნიკის კაბინეტში. რა თქმა უნდა. ინვესტორი მიდის ბაზარზე. ბირჟაზე. ბირჟაზე და არჩევს იმის მიხედვით არჩევს, ხედავს რომელი კომპანიაა წარმატებული, როგორი სტაბილურია, როგორი კაპიტალიზაცია აქვს, როგორი და შემდეგ და მოეწონება, აბანდებს, ყიდულობს მის აქციებს, ღებულობს თვითონაც მოგებას, ეს კომპანიაც მოგებაშია და აფართოვებს თავის ბიზნესს და ასე შემდეგ, ასე ხდება ინვესტორის მოზიდვა. სხვა ვარიანტი არის უკვე სხვა თემებია. ანუ ეს არის უკვე კორუფციის თემები, ეს უკვე რაღაც ფარული გარიგებების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ჩვენ დღეს გვაქვს მონოპოლური სისტემა და აი ეს მონოპოლური სისტემა ვერანაირ შემთხვევაში ვერ მისცემს ეკონომიკის განვითარებას. ამას ეკონომიკას არ ქვია. ეს არის ფეოდალური სისტემა. როდესაც დიდარი კლასის ინტერესები ტარდება თლიანად ტარდება მხოლოდ დიდარი კლასის ინტერესები, რომელიც 1%-ს არ შეადგენს მთელი მოსახლეობის და მთელი პოლიტიკური სისტემა მოწყობილია ისე, რომ ჩვენ უბრალოდ საშუალო კლასი უბრალოდ არ აქვს, ფიზიკურად არ აქვს დამოუკიდებელი მოქალაქეები ფინანსურად და ეკონომიკურად, რომლებსაც ექნებათ უფლება თავისუფლად გაყიდონ სამართლიან ფასებში თავის მიერ წარმოებული პროდუქცია.
თავის მიერ წარმოებული მოსავალი. მოსავალი გულდება ხო გლეხებს? იმიტომ რომ არ არის ბაზარი და ვერ ყიდის. იმიტომ არ არის საბირჟო სისტემა. სასაქონლო ბირჟა რო არსებობდეს. მაკლერი დაუდებდა კონტრაქტს ამ გლეხებს. ამ კონტრაქტით ივაჭრებდა, მერე მოვიდოდა მყიდველი და ამ გლეხს გამოვარჩენდა ამ მოსავალს, ანუ მოწესრიგებული. წიასა დაზღვეული სახით. ის მიიღებდა სამართლიან ფასში თავისი მოსავლის ფასს და ექნებოდა იმ საშუალება, რომ შვილიც გააგზავნოს კემბრიჯში სასწავლებლად, თუ უნდა ავტომობილი გამოიცვალოს, წელიწადში ორ წელიწადში ერთხელ მაინც და სახლი აიშენოს ნორმალური და მეურნეობა უფრო გაზარდოს და ტექნოლოგიები დაახმაროს და შემდეგ. ამ ყველაფრის საშუალება ექნება, როდესაც არის საბაზრო ეკონომიკა. საბაზრო ეკონომიკა აყალიბებს საშუალო კლასს, დამოუკიდებელ საშუალო კლასს. ეხლა ცოტა უკან დაუბრუნდეთ საუკუნის წინ. გავიხსენოთ. სტოლიპინის რეფორმები ამ თვალსაზრისით იყო გენიალური. სტოლიპინის რეფორმებმა რუსეთის იმპერიაში, ცარიზმის რუსეთში ჩამოაყალიბა საბაზრო ეკონომიკა. საბაზრო ეკონომიკის პროდუქტი არის ჩვენი დავით სარაჯიშვილი მაგალითად, ლაღიძე. ისინი არიან აი საშუალო კლასი, რომელიც თავისი ბრენდების შექმნით გახდნენ მდიდარი ადამიანები. და ამ დროს იყვნენ ეროვნულები და ამ დროს იყვნენ ძალიან ასე ვთქვათ ქვეყნის პატრიოტები და ასე შემდეგ. რომელთა შეფასება ერთეულებს შეუძლია დღეანდელ. უბრალოდ რეალობაში. ანუ საუბარი რაზეა? როდესაც მოვიდნენ ბოლშევიკები, აი ეს კულაკობა, რომელიც შეიქმნა, ეს კლასი, საშუალო კლასი, რომელიც იყო, პირველ რიგში კულაკობას დაერივნენ, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ქვეყანა იყო დანგრეული, ბოლშევიკებს მას შეიმუშავეს ნეპის პოლიტიკა. წელიწადნახევარი გაიწელა. 20 წელი გაგრძელდა წელი. 27 წლამდე მოსკოვის ბირჟა მუშაობდა. წვრილი ბურჟუაზია, მეწარმეები, მესაკუთრეები, 20 წელი კაცი საქართველოს ბირჟას. ხო, თვითონ ბირჟაზე თამაშობდნენ. და განკულაკება თხოვნების და განკულაკება დაიწყო საფუძველის გამორთვე, ხო, სტალინმა დაიწყო. ხო, განკულაკება დაიწყო საბაზრო ეკონომიკის დახურვასთან ერთად. ანუ 37 წლის შემდეგ იყო დაიწყო. კი, 37 წელს დაიხურა ბირჟა და დაიწყო საყოველთაო განკულაკება საშუალო კლასის. ანუ საშუალო კლასმა სინამდვილეში დააყენა ფეხზე დანგრეული ქვეყანა. საშუალო კლასმა სწორედ და მერე მოხდა მათი სრული განკულაკება, კერძო საკუთრების აკრძალვა და მივიღეთ სრულიად, ესე იგი უუფლებო მონების სახელმწიფო და საბჭოთა კავშირი იყო ოლიგარქიული ტოტალიტარული დიქტატურა, რომელმაც დაიპყრო, ჩაიგდო ხელში ძალაუფლებაც, ქვეყნის სრულად კაპიტალის სრულად განაგებდა და მთელი რესურსები და ადამიანების სიცოცხლეც მაგათნებაზე იყო ყველაფერი დამოკიდებული. მილიონობით გაჟლიტეს. Ну, ადამიანს თუ არ გააჩნია კერძო საკუთრება, შესაბამისად ფინანსები არ აქვს. ის არის მონა უკვე. ის რო ჰაერში ადამიანი ნებისმიერად შეიძლება ანტიკური ხანის ტიპის მონობა იყო და იქ არანაირი სოციალიზმის სურნელიც კი არ ყოფილა. უბრალოდ სახელი დაერქვა სოციალისტური, თორემ არავითარი სოციალიზმი საბჭოთა კავშირში არ ყოფილა. იქ მეტი ვარესე იყო რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ სოციალიზმი ხო იმას ხადაგებს, რომ ეს საკუთრება, რომელსაც სახელმწიფო განაგებს, სახელმწიფოში ქვეყანაშია, ამ შემთხვევაში სახელმწიფო უფრო კარგად მოულის სახელმწიფო ბალანსზე. არც ერთ სოციალ-დემოკრატიულ ქვეყანაში ესეთი მიდგომა არ არის. პირიქით, სოციალ-დემოკრატია. აი, გულისხმობთ მაშინ შვეიცარიას, ამ შემთხვევაში. შვეიცარია, შვედეთი, სკანდინავია. საერთოდ მოდი ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ, რასაც ქვია კაპიტალიზმი, რასაც ქვია სოციალიზმი, რასაც ხადაგებს, რომ სახელმწიფო მაგალითად სოციალიზმში არსებულ საკუთრება უბრალოდ რაც არის სიმდიდრე ქვეყანაში, ეს სიმდიდრე უფრო კარგად იქნება გამოყენებული თუ სახელმწიფო ხელში იქნება. არ არის მასე. სოციალ-დემოკრატია არ აღიარებს სახელმწიფო საკუთრებას. პირიქით. ევროპული სოციალ-დემოკრატია გაათავისუფლა სახელმწიფო ეკონომიკისგან. არ არის, ეს არის საბჭოთა სოციალიზმზე გვაქვს ლაპარაკი და საბჭოთა სოციალიზმი არავითარი კავშირი სოციალიზმთან არ აქვს. დემოკრატიული მიდგომა იმაში გამოიხატება, რომ კაპიტალიზმი არის მოწესრიგებული. დემოკრატია არის სხვილი და საშუალო კაპიტალის კონკურენცია კაპიტალისტსა და სოციალისტურ დემოკრატიას. აი, მაგაში სიამონებით მაგასაც ავხსნი.
რესპუბლიკური, ასე ვთქვათ, კონსერვატიული იდეოლოგია მოედინება ფრანგული კონვენციაში, როდესაც დასხდნენ დამარცხებული ოლიგარქები, მონარქისტები და მდიდარი არისტოკრატია. მათ ჰქონდათ პარტია, ეგრეთ წოდებული როიალისტების პარტია. ისინი მარჯვნივი ისხდნენ კონვენციაში და სახელი მემარჯვენე მოდის აქედან. მარცხნივი ისხდნენ მემარცხენე იაკობინელები, რომლებიც იყვნენ მოქალაქეების ინტერესების დამცველები. ანუ საუბარი რა ზე გვაქვს? მონარქიზმი, ფრანგული მონარქიზმი დამარცხდა იმის გამო, რომ სწორედ ასე ვიწრო წრეს ეკავა მთელი ქვეყანა ხელში და დანარჩენი მოსახლეობა იყო ხატაკი. რაც ფაქტობრივად საქართველოშია. ხო, და ეს არის ჩვეულებრივი ფეოდალიზმი. ამა საბჭოთა კავშირში იყო ჩვეულებრივი ფეოდალიზმი. უფრო უარესი ანტიკური ტიპის რომის იმპერიის მაგვარი მონათმფლობელობა იყო საბჭოთა კავშირში. ნუ რაღაცა მუტანცია რო იყო, მუტანტი გასაგებია. ხო, მონათმფლობელობა იყო, იმიტომ რომ შენ კერძო საკუთრების გარეშე ადამიანი რო ყავს, რომელსაც არა აქვს უფლება კერძო საკუთრება გარეშე, ის აბსოლუტურად არის მონა. მენტალურად არის მონა უკვე. იმიტომ რომ მას არ შეიძლება თუ მიწის ნაკვეთის ქონა და აი კონა და ვენესუელას თქვენ რაწყობილების ქვეყანა ის არის მემარცხენე სოციალიზმი და მიჯერეთ ის არის საბჭოური სოციალიზმი, ის არის ოლიგარქიული. ყველა დიქტატურები ვეფხია დამიჯერეთ ქართულ სივრცეში ეს მიღებულია და ყველას ასე შეჯერა, მაგრამ ყველას ვიტყვილი რაც ამ საუკუნის მანძილზე დანერგა მარქსიზმი ლენინიზმი და ბოლშევიზმი არის ის, რომ მარქსიზმი იყო მემარცხენე იდეოლოგია. არ იყო მარქსიზმი მემარცხენე. მარქსიზმი არის რადიკალურად მარჯვენა იდეოლოგია. და ყველა დიქტატორები, ვინც კი არის კუბაში, იქა ჩრდილო კორეაში და ასე შემდეგ, ისინი არიან ოლიგარქიული სისტემის უფროსები. იმიტომ რომ ძალაუფლებაც მათ ხელშია და კაპიტალიზმი მათ ხელშია. ესაგებია. კარგი, მაშინ ეს კაპიტალიზმი დემოკრატიული წყობილება და სოციალისტური დემოკრატია. დემოკრატიასა და კაპიტალიზმის საგანსხვავება. დემოკრატია მოაწესრიგა კაპიტალის ურთიერთობები. დემოკრატია მოაქცია, ასე ვთქვათ, ეკონომიკის ჩარჩოებში მოაქცია მსხვილი კაპიტალის და საშუალო კაპიტალის კონკურენტული წესები, ერთიანი წესები შეიმუშავა და სწორედ საბაზრო ეკონომიკის მეშვეობით მოხდა აი ამ ბალანსის, ასე ვთქვათ, დაცვა. ანუ მსხვილი კაპიტალიც დაცულია, მისი უფლებებით, მისი საკუთრებაც და ასე შემდეგ, სასამართლო სისტემა გამართულია, იმიტომ რომ ორივე ყველა მოქალაქეს აქვს ფული და ასე რომ მოსამართლეს არა აქვს არჩევანი, მაგრამ დიდარს გამოართვას და ღარიბი დაჩაგროს. იმიტომ იქ ორი მოქალაქე თუ ერთმანეთს რაღაცას ედავება, ხო, დემოკრატიულ სისტემაში, ის ყველა ეკონომიკურად ასე ვთქვათ შეძლებულია. აი სოციალისტურ წყობილებაში როგორია? სოციალისტური წყობილება არ არსებობს. ჯერ არის საბჭოური სოციალიზმი, ეს სულ სხვა რაღაცაა. საბჭოური სოციალიზმი არის იგივე მონათმფლობელობა. და თქვენ თუ გახსოვთ 60-იან წლებში კომუნისტებმა დაიწყეს ლაპარაკი, ჩვენ ახლა რეფორმებს ჩავატარებთ, ახლა პრაღის ამბები რომ მოხდა, სოციალიზმი გვექნება ადამიანური სახით. ანუ ესე იგი 60-იან წლებამდე არა ადამიანური სახით რო იყო, თვითონ აღიარეს. ხო, ისე გაუგებრობაში ესაა. ხო, ხდებით არა? იმიტომაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, უნდა და წყობილები შეცვლა. ესე იგი საბჭოთა ფენიქსები დაგდგენა. ჯერეთ ბოლშევიკებს მეტი სინდისი ჰქონდათ და ბოლშევიკებს ეკონომიკა არ ერქვათ. ბოლშევიკების, ასე ვთქვათ, სამინისტროს ერქვა, როგორ იყო? народный комиссариат народного хозяйства. ეს იყო სახალხო მეურნეობა. ეს არისო ეკონომიკა და ბოლშევიკებმა იცოდნენ რომ მათ ეკონომიკა არ ქონდათ. მათ ქონდათ ერთი ჯიბის მეურნეობა. ერთი ჯიბის, ანუ პარტია განაგებდა მთელ ამ საკუთრებას, განათავსა ქარხნები იქა, იმას რა ეკეთებინა, იმას რა ეკეთებინა, იმას ესა, იმას ესა, იმას და გეგმიურად და ყველა, აი როგორც ახლა გლეხის მონაკვეთზე ესა იმაზე რომ განაწერ იქ ყურძენს შენ მოიყვან, იქ მატყალს შენ მოზილავ, დაბერწყავ შენ იმ ვაშტას მოიყვან, შენ იმას გააკეთებ, შენ აი ესეთი მეურნეობა ქონდა საბჭოთა კავშირს. იმას ეკონომიკის ნასახი არ გააჩნდა. იმიტომ რომ ეკონომიკა არ არსებობს კერძო საკუთრების კონკურენციის გარეშე. ეს ორი თემა თუ არ არის ეკონომიკაში, ის ეკონომიკა არა, ის არის მეურნეობა. ესე იგი
ეხლა რომ შევადაროთ, როგორც წინა სიტყვაში შესაბამისი თქვი, არის და შედარებითაც ახლა რომ შევადაროთ, თვითონ ვშპ იქაური იმ დროინდელი საბჭოთა კავშირის დროინდელი და შესაბამისად თითოეულ ადამიანზე მე განაწილებული ვშპ-ის წილი, რა თქმა უნდა, იმ დროს უკეთესად ცხოვრობდა ხალხი. მაშინ ოდი განსაზღვროთ სად იმყოფებოდა უკეთესად ცხოვრობდა როგორი მაჩვენებლებით. ეხლა ხო იცით, რომ საერთაშორისო დაწყებით. არა, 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 აქ უნდა დავაზუსტოთ, იმიტომ რომ იქ ექსი პარადოქსია მაგ სოციალიზმზე. მაღაზიაში არაფერი არ იყო, მაგრამ ყველას ყველაფერი ჰქონდა. ხო? ეხლა ეს უკვე სხვა, ეს არ არის ესეთი მაჩვენებელი. ეს არის ფარული, ანუ მოპარული საქონელით ცხოვრობდა ადამიანები. იპარავდა ყველა ქარხანაში რაღაცას. დიდი ციპარავდა, პატარა ციპარავდა. მერე ცეხავიკი ცალკე იპარავდა, იმიტომ რომ ცეხავიკი პარავდა იგივე სახელმწიფოს და აკეთებდა რაღაცას, იმას ჯიბეში იდებდა. ანუ სინამდვილეში ეს იყო უზნეო ეკონომიკა. გასაგებია. რომელსაც შავი ეკონომიკა ახლდა თან, ნუ ჩრდილოვანი და სინამდვილეში იმ ჩრდილოვანმა ეკონომიკამ გამოიღო ბოლო კიდევაც. ნუ ახლა გეოპოლიტიკური ფაქტორები კიდე ცალკე თემაა, მაგრამ თვითონ სისტემა მონოპოლიური არის ისეთი, რომელიც ეს არის თავი გველეშაპი, რომელიც თავის თავს ჭამს. იწყებს თავისი კუდიდან და მერე თავის თავს ჭამს ბოლომდე. რა თქმა უნდა, ხე ბაზარი თუ აღარ ექნა უკვე მიხვდით ხო რას ვამბობ? ანუ საუბარი ასეა, ჩვენ დღემდე ვართ მონოპოლურ სისტემაში. მონოპოლურ სისტემაში ვიმყოფებით და შესაბამისად ჩვენ ვერ გვექნება სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილების 80% სტატისტიკურად არის ცნობილი, თითქმის 80% ქმნის საშუალო კაპიტალი. ამერიკის შეერთებული შტატების საშუალო კაპიტალი აფსებს ამერიკის ბიუჯეტის 50%. საშუალო ბიზნესი, ძირითადად საშუალო ბიზნესი. სხვილი კაპიტალი აფსებს მეორე 50%. ანუ მათ შორის არის სერიოზული ბალანსი. და ჩვენ საერთოდ არ აქვს საშუალო კაპიტალი და ყავს მხოლოდ ეგრეთ წოდებული მსხვილი კაპიტალი, მაგრამ ეს მსხვილი კაპიტალი საშუალოს დონესაც ვერ ქაჩავს, იმიტომ რომ მაინც ახლა რა არის 100 მილიონი მოგება ბანკისთვის მეორე არაფერი არაა სინამდვილეში. მაგრამ ბაზარი იმიტომ არ გვაქვს, ბაზარი კი არ გვაქვს პატარა. საბაზრო ეკონომიკა არ გვაქვს. დღეს ისლანდიის მოსახლეობა არის 350,000 ადამიანი. საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია არის 21 მილიარდი დოლარი. და თბილისის ბირჟის კაპიტალიზაცია 2 მილიარდი ლარი. და თანაც არა. პოლონეთმა საბჭოთა კავშირის დანგრევისთანავე 91 წელს დააკანონა საბაზრო ეკონომიკა და დღეს მათი კაპიტალიზაცია ვარშავის ბირჟის არის 220 მილიარდი დოლარი. და ბალცეროვიჩს ელაკუცებოდა შევარნაძე და ვითომ ქმნიდა შტაბეჭდილებას, რომ აი უნდოდა რაღაცა რეფორმების ჩატარება, კაცი გაიქცა აქედან, იმიტომ რომ რასაც ამბობდა იმის საპირისპიროს აკეთებდნენ. და ამის 9 წელს დაიწყეს. ხო, და ამის ანუ საბაზრო ეკონომიკის პოლიტიკური ნება არ ქონდა თითქმის 50 წლის მანძილზე, მაგრამ ჩვენ ქონდა საბაზრო ეკონომიკა 4 წლის მანძილზე იყო. 2003-დან 2008 წლამდე. აი, კარგად რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, საბაზრო ეკონომიკა ეს არის რა თქმა უნდა არამონოპოლები და რა თქმა უნდა კონკურენცია მთავარი. პირველი ნებისმიერი მიმართულებით ეს იქნება პორის წარმოება თუ ეს იქნება საბანკო სფერო, ეს იქნება თუნდაც მაგალითად ჯანდაცვის სფერო. ეხლა ერთი აი მოდით ერთი დეპუტატი გამოვიდა და თქვა რომ ჯანდაცვა არ შეიძლება ბიზნესი იყოს. აი მე როგორ გეკარგა. ეს იყო საუკუნის დანაშაული ფაქტიურად რაც მან თქვა. და მას ძალიან ბევრი მომხრე Facebook-ზე, არა მარტო Facebook-ზე და ასე შემდეგ და ეს ამბობდა. აი, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, საერთოდ კაპიტალიზმი კი გასაგებია, რომ ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით, რომ მონოპოლიზებულია ყველა ბაზარი, მაგრამ როგორ შეიძლება მისი დაძლევა? მდგომარეობა სადავართ ეხა ზუსტად? მეფხია, ეს არის ყველაზე მთავარი საკითხი, როგორ შეიძლება ამის დაძლევა. განსაზღვრავთ ჩვენ ათვლის წერტილს, აუცილებლად გვეცოდნება სად უნდა მივიდეთ, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ჩვენ ვივლით სწორად. მოდით ჯერ ჩამოვთვალოთ რა აი პატარა სიკეთეებს ვიტყვი, რაც მოყვება საერთოდ საბაზრო ეკონომიკას რა მოაქვს. კი ბატონო.
პირველ რიგში საბაზრო ეკონომიკა, როდესაც არის დამოუკიდებელი საბიჟო სისტემა, ანუ არის სავალუტო ბირჟა, არის სასაქონლო ბირჟა. აი ჩვენ სიტუაციაში მაგალითად ენერგეტიკული ბირჟა შეგვიძლია გქონდეს, იმიტომ რომ რეგიონი ვართ ისეთი რომ აი საკვანძო რეგიონი ვართ და აქ ძალიან სერიოზული ენერგეტიკული ბირჟა შეიძლება გქონდეს. ამას შეიძლება დავამატოთ კიდე ტექნოლოგიური ბირჟა შეიძლება გქონდეთ, ამის პრეტენზიას ძალიან ძლავრი. ესე იგი წარმოიდგინეთ ეს 4-5 ბირჟა რო არსებობდა საქართველოში. მყისიერად იკლებს საბანკო განაკვეთი პროცენტები. მყისიერად კონკურენციაში შედის ბირჟა. აი თვალ დაუხამხამებლად. ჯერ ერთი მივიდა თიკამდე რომ დღეს უკვე გადახდელ უნარიანობა იმდენად დაბალია რომ თვითონ ბანკებს ქონებაც კი გააჩნიათ, რომელიც ახლა ჩამოართვეს იმას, მაგრამ იმას ვეღარ ყიდიან. იმ ფაში მაინც ვერ ყიდიან, რომელიც უნდათ, გარდა ამისა პროცენტების გადამხდელებიც უკვე აღარაყავს და შემოაყლდა. ესე იგი, თვითონ საბანკო სისტემაც უკვე ზარალდება და ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენ გაღატაკებული მოსახლეობა ვეღარ ვემსახურებით ამ კრედიტებს. ეს ერთი. შესაბამისად, კრედიტები იკლებს. ვადა, კრედიტების ვადა კვეთრად იზრდება 10 წლებამდე. ოღონდ და ამ დროს ესე იგი საფონდო ბირჟაზე, სასაქონლო ბირჟაზე გარანტირებულად იყიდება საქონელი. გარანტირებულად იყიდება. ვადა იზრდება იმ ვარიანტში, რომ გრძელვადიანი კრედიტები ხდება. ეს იმ შემთხვევაში თუ საბაზრო ეკონომიკა. რა თქმა უნდა. საბაზრო ეკონომიკის პირობებში ვამბობ. შესაბამისად გარანტირებულად ხდება მოსავალის გაყიდვა და პროდუქციის გაყიდვა სასაქონლო ბირჟებზე. ანუ ახლა მე მაგათ ორ ბირჟას გავაკეთებ საქართველოს დასავლეთ საქართველოს აღმოსავლეთში, ახლა იქ ყურძნის ბაზარია უფრო დიდი, აქეთ უფრო ხილი და რაღაცა სხვა მოსავლები, ციტრუსები და ასე შემდეგ. ანუ საუბარი რაზე გვაქვს? აი ამ ბაზრებზე გაყიდული პროდუქცია თან იმდენად სამართლიანი ფასები იქნება, რომ ყველა მის მეწარმე იქნება კარგად იცხოვრებს. ხო? გარდა ამისა, ყველაზე მთავარი რაც ხდება საბაზრო ეკონომიკის პირობებში, პოლიტიკა ვეღარ ერევა ბიზნესში. კრიმინალი ვეღარ ერევა ბიზნესში. ეხლა ჩვენთან კანონმდებლობაში წერია, რომ აქციების გაყიდვა შეიძლება ბიჟის გარეთაც. ეს არის საშინელება. რაც გამოიტანა ბენდუკიძე. ეს არის საშინელება. როდესაც იქნება მხოლოდ ვაჭრობა ბიჟაზე, აი ვერავინ ვერ მიადგება მე პატრონეს აქციონერს და ვერ გადაიფორმებს აქციებს და რაღაცებს. უბრალოდ მას არავინ არ აღიარებს მფლობელად. თუ ბირჟაზე არ დარეგისტრირებთ, ბული არ გადაიხადა და ასე შემდეგ. ხო ხდებით რა ხდება? ანუ საბაზრო ეკონომიკა შემოაქვს წესიერების და პატიოსნების მენტალობა. ანუ ეს განცდა, რომ თან გლეხმა ზუსტად იცის მერე, რომ თუ იმას სამ ტონას სიმინდს რამე დააკლდა 1 გრამი, მეორეს მისგან აღარ იყიდიან და ამიტომ იმას არაფერი არ დააკლდება, პირიქით ზედმეტს მოგცემს. და ასე შემდეგ. ანუ იწება აი ისეთი რაც ქართველებს ჰქონდა, ულვაში რო იყო, ულვაში სიტყვის გარანტია, ხო? აი ნამუსი და ასე შემდეგ. აი ეს ცნებები დაბრუნდება საზოგადოებაში, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკა გულისხმობს ძალიან პატიოსან ურთიერთობებს ეკონომიკაში. და იმ წესების დაცვას, ეხლა ნიუ-იორკის ბირჟაზე მაგალითად სპეკულაციის გრადაცია არის 14 კატეგორია სხვადასხვა სასჯელებით. ანუ იქ ძალიან კაფიოდ იცავენ ინვესტორის ინტერესებს, მე პატრონის ინტერესებს, რომ არავინ არ დააზარალოს ბაზარი და რა თქმა უნდა. ესე იგი, ამე ფრანგულმა რევოლუციამ ვერ მოახერხა საბაზრო ეკონომიკის დანერგვა, მაგრამ ეს მოახერხა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. პირველი ბირჟა გაიხსნა ფილადელფიაში 1791 წელს. აი საბაზრო ეკონომიკა როგორც კი დამკვიდრდა ამერიკაში, იმის მერე ამერიკის საზოგადოება არის დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოება. და ისინი არის იმას ვერავინ ვერ იყიდის 5 კილო კარტოფილზე და 5 ლიტრა ვისკიზე დაბავშვათ, ხო? თუმცა ახლა ყოფილი შემთხვევები, რა თქმა უნდა, მაგრამ ევროპას დავუშვათ 70-იან წლების წლებამდე ევროპას რო შევადავთ ამერიკის შეერთებულ შტატების
ეკონომიკურ მდგომარეობას და ზრდას, რა თქმა უნდა, არაფრით არ ჩამოვარდებოდა ევროპის ქვეყნები, მაგრამ 70-იან წლებიდან, რაც დაუშვათ მიიღე და წამოგიტყია, ევროპამ დაიწყო გადასახადების და უსაშველოდ დაიწყო გადასახადების და ამერიკამ კიდე პირიქით. მეორე მსოფლიო ომამდე მივიდა ევროპა მაგის შედეგად. Сторет маги პირველი მსოფლიო ომამდე მივიდა პირველი რიგში მაგის შედეგად და მერე ანუ ხა მეორე მსოფლიოც მოყვა და აი მეორე მსოფლიო კრიზისი აი ყველაზე სასტიკი ომი რაც კი მოხდა იმის მერე იწყება ევროპის აი ნამდვილი საბაზრო ეკონომიკის დანერგვა ევროპაში მარშალის გეგმით სწორედ ეს იყო გათვალისწინებული ეს იყო იდეა ეს იყო მიზანი და ეს მოხდა დაინერგა და სხვათა შორის დიდი დეპრესიაც სწორედ რუზველტმა იმით დაძლია აი დიდი ხანი ხელს არ ახლებდა სახელმწიფო არერეოდა საბაზრო ეკონომიკაში არერეოდა არაფრით მაგრამ რუზველტი ჩაერია ერთად ისიც ირიბად ჩაერია ინვესტორების დაცვის ასე ვთქვათ აუცილებლობა დააყენა თავარი და ასოციაცია შეიქმნა რომელიც ინვესტორების გარანტორი ფონდი შეიქმნა გარანტიის ფონდი შეიქმნა რომ აი თუ დაკარგავდა აქციები თ ადამიანი რაღაცა ქონებას კაპიტალს მას რაღაცა უნაზღაურდება და აი ამან დააძლევინა ამერიკას დიდი დეპრესია ანუ დარეგულირდა საბონდო ურთიერთობა საბაზრო ურთიერთობები ისე კარგად რომ იმის მერე ამერიკას აქვს ზრდა და იმის მერე გახდა დოლარი აი 60-იან წლებში უკვე დოლარი გახდა ოქროს მაგივრად ასე ვთქვათ ჩვენ ვაბრალეთ იმ პერიოდში იმდენი პროდუქტი შექმნა ამერიკამ რომ მთელი ოქროს მარაგები არ ეყოფოდა მის საყიდლად ამიტომ დოლარმა ჩაანაცვლა ოქრო ხოდა ანუ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა იმას ნიშნავს რომ ჩვენ დოლარის შექმნის საშუალება გვეძლევა და ჩვენ არავისზე ნაკლები დოლარის შემქმნელიერი არ ვართ ახლა ჩვენ იგივე ახლა სარაჯიშვილი ერთადერთი კაცია მსოფლიოში რომელსაც ფრანგებისგან კონიაკის მიკეთების უფლება მიიღო ლიცენზია ერთადერთი კაცი ახლა ნუ წარმოიდგინეთ ახლა რა ნიჭის და რა ტალანტის კაცი უნდა ყოფილიყო რომ ხო აი რამხელ როგორი გაქანების პიროვნება იყო რომ აი ესეთ რაღაცას მიაღწია ხო ესე იგი ჩვენ არავის ნაკლებები არ ვართ ამხრივ მაგრამ აი ამ ბოლშევიკურმა ფეოდალურმა მონოფლობელობამ შეცვალა ოფა გვიტირა და დღემდე სამწუხაროდ ვიმყოფებით აი ამ პრესის ქვეშ, აი ამ წნეხის ქვეშ, რასაც მონოპოლური ეკონომიკა ქვია და ოლიგარქიული სისტემა ქვია. ჩვენი ერთადერთი გამოსავალი, როგორც ქვეყნის დამოუკიდებლობის, როგორც ქვეყნის გამთლიანების, როგორც ნატოს წევრობის, არის საბაზრო ეკონომიკა. საბაზრო ეკონომიკის, ასე ვთქვათ, დაკანონება. ეხლა რა ხდება ამასთან დაკავშირებით? ჩვენ და სამწუხაროდ ოკუპირებული ქვეყანა ვართ. ძალიან დიდი ფინანსური ინტერესები დევს იმაში, რომ ჩვენ საბაზრო ეკონომიკა არ გქონდეს. ოლიგარქიული კაპიტალი ამას ებრძვის ძალიან სერიოზულად. ამ მოსკოვის ოლიგარქიულ კაპიტალს თავისი მოკავშირეები ყავს სოფლიოში და აი ესეთი დორე რაღაცით, აი ესეთი მიმდინარეობს ეს პროცესი, რომ ცაზე შევთანხმდით, ეს ოლიგარქიული კაპიტალი უფრო გაიზდება თუ შეფსირდება თუ საბაზრო ეკონომიკა. ახლა რა მომენტია, ოლიგარქიული კაპიტალის მოკავშირე არის შავი ბაზარი. აი, ოფშორული კაპიტალი. და მაგრამ პირიქით ხო შეიძლება დაუშვათ მორატორიუმი გამოცხადდეს იმაზე, რომ თუ ქვეყანაში დახარჯავთ ფულს. არა, ეგ ამერიკაში ეგრე გამოცხადდა. ამერიკაში გამოცხადდა. კი, ეგ გამოცხადდა ამერიკაში, მაგრამ ჩვენთან ახლა მაგაზე პოლიტიკური ნებაა საჭირო. რა თქმა უნდა. პოლიტიკური ნება. ახლა რა მომენტია? ჩვენ ამის სათავეში და გააკეთოს. ორი გზა არსებობს, ვთქვი. ან შიგნიდან უნდა დაინგრესოს სისტემა, ან გარედან. გარედან თავისუფალი ბაზარი ამ მონოპოლური, ასე ცირე მონოპოლი. საქართველოს მონოპოლიას კი არა, რუსეთის მონოპოლიას ანგრევს გარე თავისუფალი ბაზარი და ახლა საქართველოსაც რას უზავ, ხო წარმოგიდგენიათ. ანუ შანსი არ არის, არ არსებობს. აი მე მოუწოდებ აი ყველა დიდი ფულის პატრონებს მოუწოდებ, გონს მოეგონ, იმიტომ რომ ახლა როკფელერის მაგალითს გეტყვით. როკფელერი იყო საუკუნის წინ იყო მონოპოლისტი, თენ სოფლიოში ნავთობის ბიზნესი იყო მის ჯიბეში. სტანდარტ ოილ კომპანია იყო ყველაზე მთავარი კომპანია ნავთობის. ხო და არა დღეს აღარ არის სტანდარტი. ან ანტიმონოპოლი კანონი მიიღო გერმანია 1911 წელს და კოროფელები იძულებული გახდა აქციონერება გაეკეთებინა. დაიშალა ეს მისი დიდი კომპანია 7 დიდ
ეროვნულ კომპანიებად დღეს რომ არის Exxon Mobil, British Petroleum, კიდე არ მახსოვს ახლა სახელები, იტალიაში, იმაში და ეს ამ დიდ კომპანიების აქციები დაიტოვა როკფელერმა და კიდე უფრო მდიდარი გახდა. აი ზუსტად ბანკეს. ხო, კიდე უფრო, ანუ სინამდვილეში თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა ყველას აწყობს. ყველასთვის მომგებიანია. ჯერ ერთი საკუთრების დაცვის თვალსაზრისით გარანტირებულია ის მსხვილი კაპიტალისტი, ვინც არის, ის მისი მოქალაქეობრივი უფლებები დაცულია, მისი კაპიტალი დაცულია. ბიჭო, მე რო კარგად ვიქნები, ისიც კარგად იქნება, ხო? აი, მე პატარა ჩოულებრივი მოქალაქე ვარ, მაგრამ პატარა ბიზნესი მაქვს, საშუალო კლასი ვარ დაუშვათ, ხო? მე თუ კარგად ვარ, მე თუ ყიდველდუნარიანი ვარ, მაშინ მე სამაგო კრედიტის აღებაც შემიძლია. ესე იგი, იმასაც შეუძლია შემოსავალი მიიღოს, ხო? ანუ საუბარი იმაზეა, რომ ყველასთვის მომგებიანია საბაზრო ეკონომიკა და ყველას უფლებები ამდროს არის დაცული. ამდროს სასამართლოც არის სამართლიანი. პოლიტიკური სისტემაც არის გამართული და უკვე პოლიტიკური სისტემაში სულ ერთია რომელი პარტია მოვა სათავეში. იმიტომ რომ ამ სისტემას ვეღავენი მე აგვარებ დემოგრაფიის პრობლემას. ყველაფერს აგვარებ. აბსოლუტურად. ფსიქოლოგი ანალიტიკას და ადამიანი იმიტომ იკეთებს აპორტს. კონკრეტო სტატისტიკა იყო 65% ამბობს ამას, იმიტომ რომ ეკონომიკურად არ არის ძლიერი. ხო. და ვერ არჩევს უბრალოდ ბავშვს. სტატისტიკურად ყოლევა. გენიოსი. ასევე ჩვენ ემიგრანტები ყავს 1,600,000. ჩვენი მეფე დავით იყო გენიოსი. მეფე დავითმა იცოდა რომ ვერ შესთავაზებდა ევროპას, აზიისთან ვაჭრობის ხაბად საქართველოს, თუ მოსახლეობა ეყოლებოდა ღარიბი. იმიტომ რომ ეს ღარიბი მოსახლეობა ამ ძვირფას ქარავნებს გაძარცვავდა. რა თქმა უნდა. ამიტომ შეზღუდა ფეოდალების ძალაუფლება, შეუზღუდა მათ ამ ქარავნების ძარცვის შანსები, ყველანაირი მოუსპო, შეზღუდა ეკლესია, რომელსაც ასევე მფლობელი იყო და დიდი მემამულე იყო. ხო? ვაჭრობის თავისუფლება გამოაცხადა და სტორების ინსტიტუტი, რომელიც დაიწყო, სინამდვილეში იყო საგადასახადო სისტემა, მეტი კი არაფერი. გადასახადი როლებს არ დაემალა. მორჩა. გამდიდრდა საქართველო, ქარავნები დადიოდა, ხალხს არავინ არ ახლებდა იმათ. თავისუფლად ვაჭრობდნენ. ხაბი ჩამოყალიბდა. ხაბი იყო და სოხუმს ერქვა. სოხუმში ვიგზა იყო და სოხუმს ერქვა სან-სებასტიანი, იმიტომ რომ ევროპელი ვაჭრები ცხოვრობდნენ იქ. და იქ ზოგი გემით მიდიოდა, ზოგი ხმელეთით, კიევის გავლით მიდიოდა და ასე მიდიოდა ვაჭრობა ევროპა, აზია შორის და ყველა ქართველი იყო. სტუმართ მოყვარეობა, რაც ვისწავლეთ და რაც ვიზე დავითმა მიგვაჩვია ეს. სინთეზი იყო კულტურების, სინთეზი იყო თბილისი, მექა იყო ამის. რა თქმა უნდა და ყველანაირი ტოლერანტობაც მაშინ ჩამოყალიბდა. უზარმაზარი დაუშვათ ნაკეთობები გვაქვს აღმოჩენილი, ხო? წინა საუკუნეებს 10-20 წელი. კი, გენაცვალე. ანუ საუკუნოვანი და ჩვენ ფუნქციონალურად გეოპოლიტიკური დატვირთვით. მოდი, დავწერთ პრეზიდენტ და ასე. გეოპოლიტიკური დატვირთვით ჩვენ ვართ აი ამ ორი ძალიან ასე თქვა განსხვავებული სამყაროს დასავლეთის და აღმოსავლეთის შემაერთებელი ერთადერთი ერი, რომელსაც შეგვიძლია აი მათი ნორმალური ჰარმონიული დაკავშირება. კასპის ზღვა და შავი ზღვა. კი. ყველაზე მოკლე გზა. ძალიან მომგებიანი. ყველაზე მოკლე გზა, ყველაზე მომგებიანი გზა. ყველაზე და ამავე დროს მენტალურად ევროპელები ვართ ჩვენ აღმოსავლეთისთვის, დასავლეთისთვის, აზიელებს ვართ, მაგრამ ორივესთვის გასაგებიანაზე ვართ, გასაგები ერი ვართ და ამიტომ ორივე გვენდობა. და ყველანაირ სიტუაციაში, როგორც კი დაპყრობილების ვიყავით, არადაპყრობილების ვიყავით, როგორც ვიყავით, ყოველთვის ქართველების მეშვეობით ხდებოდა დასავლეთ აღმოსავლეთის დაკავშირება. იმპერიები გვიყენებდნენ ქართველებს სწორედ ამისთვის. რომ მოსილება გონოდა შესაძლებელი. ამიტომაც გადავრჩით. ფიზიკურად, იმიტომაც გავრჩით, ვჭირდებოდით. და ეს, იმიტომ უნიკალური ერი ვართ ამ თვალსაზრისით. ორი მაგი, ორი ცივილიზაციის მატარებელი, დასავლურიც და აღმოსავლურიც, ორივე გვაქვს. და ეს არის ჩვენი და თანამედროვე გლობალიზაციის არსი, ზუსტად იმაში გამოიხატება, რომ გაფართოვდეს თავისუფალი ბაზარი. Ну, ყველა ქვეყანაში იყოს თან. აი, შეიძლება შეკითხო და ამ კრიზისთან დაკავშირებით, რასაც ქვია კორონავირუსის კრიზისი. ну, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაზე იმოქმედა და გლობალურად ვინც იყო დაკავშირებული და შესაძლოა ღია ეკონომიკა რამდენადაც იყო, იმდენად იმოქმედა, რა თქმა უნდა, იმ ეკონომიკაზე ყიდვა გაყიდვა, რა თქმა უნდა, მოთხოვნამიწოდება, რასაც ქვია სოფლიო მოთხოვნამიწოდება, ამ შემთხვევაში შენელდა, ფაქტიურად განახევდა და რასაც ქვია ინვესტიციები შესაბამისად ისიც განახევდა, ფაქტიურად 45%-ით მოიკლო. მაგრამ ყველა მიმართულებით გარკვეული დაღი დაასო კორონავირუსმა.
Ну, ეხლა საიდან მოდისო, ვის ჭირდება, როგორ ჭირდება, ეს კიდე რა თქმა უნდა სხვა საკითხია, მაგრამ თქვენ როგორ უყურებთ კორონავირუსის თვითონ ეკონომიკას, როგორ შეაფასებით თვითონ ამ მოვლენას და საქართველოს ზეწოლა ამ შემთხვევაში რატომ არ იყო ძალიან დიდი? საქართველოს გულისთვის მიდის ომი და ამიტომ ასე იყო. აი, აფასოს ველოდი. ეს არის ეს აი ხო მოკლედ მე ყველაფერი არ ეთქმის მეფხია ნამდვილად და ხა მე რასაც ხვდები და რასაც ყველაფერს არ ვიტყვი იმიტომ რომ პასუხისმგებლობის გნობა გამაჩნია პირველ რიგში და მეორე უბრალოდ არც არის ხა ვერც ბევრი ვერც დაიჯერებს მაგრამ ესეთი პროცესები არ ხდება თავისთავად ხო რა თქმა უნდა ამას ყოველთვის პროცესებს ყოველთვის ვიღაცა მართავს და მეორე საკითხია აღწევენ თუ არა მიზანს. რაც ქონდა ჩაფიქრებული, გამოუვიდათ თუ არ გამოუვიდათ. მე ვფიქრობ, რომ აი ანტიგლობალისტურმა ძალებმა ძალები შეეცადნენ, ესე იგი, დიდი ლოდია ეგორებინათ გორაზე და დაეშვათ მეორე მხარეზე, რომ იქ ქალაქი გაეთევა ამ იმას დიდ ლოდს და დაუგორდათ. მე ვფიქრობ, რომ ეს ლოდი უკან დაუგორდათ და წამოვიდა უკუ ეფექტი. იმიტომ რომ იმდენად არაკეთილშობილია მათი მიზნები, იმდენად არაადამიანურია მათი მისწრაფებები, რომ არ შეიძლება რომ მათ გამოიმარჯვონ, გამორიცხულია. და გლობალიზაცია არის პროგრესი. გლობალიზაციის ფილოსოფოსი ყავს ჩვენ ქართველებს, ვაჟა-ფშაველა. ვაჟა-ფშაველა არის თანამედროვე გლობალიზაციის ფილოსოფოსი, რომელმაც დაამტკიცა და დაასაბუთა მეცნიერულად, რომ ყველა ერი უნდა იყოს თავისუფალი. თვითყოფადი და დამოუკიდებელი. გლობალიზაციის არსი არის ზუსტად ეს, რომ ყველა ერს უნდა ჰქონდეს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა და ის იქნება დამოუკიდებელი, თავისუფალი და კონკურენტუნარიანი. ამიტომ ყველა ერთმანეთისგან ვისწავლით მხოლოდ რაღაცა ახალს, რაღაცა უკეთეს ამ მრავალფეროვან სამყაროში და მრავალპოლარულ სამყაროში. და ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პოლუსი. კავკასია იქნება ერთ-ერთი მთავარი პოლუსი, ერთ-ერთი წამყვანი ცენტრი სამხედრო. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი წამყვანი პოლუსი იქნება მსოფლიოში და ეს დავითის დროინდელი გეოპოლიტიკა ბრუნდება აბრეშუმის ზაღვენა ნიშნავს დავითის დროინდელი გეოპოლიტიკა ბრუნდება. მაშინ მოსკოვი საერთოდ არ არსებობდა. და ამ ფორმის რუსეთი საერთოდ ვერ არსებობს. მაშინ იმაში დარბოდნენ. მე 11 საუკუნეში. ხო. ანუ საუბარი რაზე გვაქვს? ესე იგი, იმპერიის შენარჩუნება იმპერიის შენარჩუნების მსურველები ბევრი არიან, მაგრამ იმპერიის ახალი გეოპოლიტიკური წესრიგის ასე ვთქვათ, მსურველები არიან ბევრად უფრო მეტი. ანუ 4-5 სუბიექტი 200-ის წინააღმდეგ ნამდვილად ვერ წავა. კითხულობ. აი ზუსტად იმიტომ გამომახვილე ყურადღება საქართველოსთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არ აქვს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა შესაბამისად არ არის ხალხი ძლიერი, ამიტომაც ვერ ვაჭრობს საზოგადოებრივ ვერაფერი ვერ გაგვაქვს ამიტომ. ამიტომაც იყო მცირედი ზეწოლა, ამიტომაც იყო კორონავირუსისა ჩვენს ეკონომიკას. ხო, იმიტომ რაც არ აგაქვს, რამ უნდა დაეზარალდეს? არ გაქვს ეკონომიკა, რაზეა ლაპარაკი? არ არის ეკონომიკა, ამას ეკონომიკა არ ქვია. ეხლა მე რაღაცა პროდუქციები ნახი მაგ ქართული წარმოების ახალი რაღაცა, ეხლა კიმსიამონებს რომ რაღაცა, ეხლა ნახში ნახე მაგალითად სამწვადე ნახში ქართული გამოუშვეს რაღაცა. კი, სასიამოვნოა, მაგრამ ახლა ეს რა არის ხო ესეთი რაღაცა? აი როგორ უყურებთ მაგალითად შედარებით უპირატესობას ვაჭრობის პერიოდში, თუნდაც უბრალოდ საერთაშორისო ვაჭრობა, თუ თქვენ ამიმართულებით თუ ესეთნაირად უყურებთ, თუ არ აგვაქვს შედარებით უპირატესობა, ჯობია რაღაცა ნებისმიერ პროდუქტში ჯობია ჩვენ ვიყიდოთ. ანუ რაღაცა თუ დავუშვათ ვაგ რაიმე შედარებით უპირატესობა, მაგალითად კურს კარგად ვაწარმოოთ, კურსი გავყიდოთ სასწაულს. მე მაგის პროგნოზირებას, არ დავიწყებ, იმიტომ რომ საქმე რაშია. საბაზრო ეკონომიკა თვითონ წარმოაჩენს იმ დარგებს, რაშიც ჩვენ ვიქნებით ძლიერები და თვითონ წარმოაჩენს იმას, რაც დაგწირდება შესაძლებლობა. ხვდებით ხო? ანუ ჩვენი ტალანტები გამოჩნდება მხოლოდ საბაზრო ეკონომიკის პირობებში. და ამას რომ მივაბათ პროტექციონიზმი და სახელმწიფო სუბსიდირება. პროტექციონიზმი. გევანდელი სახელმწიფო აკეთებს რა. აი პროტექციონიზმი არის საზიზღრობა.
მე მაგალითად რესპუბლიკელების პოლიტიკას მაგიტომაც ვაკრიტიკებ, რომ რესპუბლიკელები ეწევიან სწორედ პროტექციონიზმს და ზღუდავენ ბაზრის თავისუფლებას. მერე მოდის დემოკრატი პრეზიდენტი, ათავისუფლებს მაქსიმალურად ბაზარს და მოდის პროგრესი. ეხლა ეს ინტერნეტ როგი და კლინტონის დამსახურება ინტერნეტი როგი აქვს. ტესლა რომ გაიქაჩა ობამას დამსახურებაა და ასე შემდეგ ახალი ალტერნატიული ენერგეტიკა რო ასე ვთქვათ აფეთქდა ფიქალის გაზიც რომ ამ დროს ამოვიდა ახალი ტექნოლოგია და ასე შემდეგ. ანუ პროტექციონისტული პოლიტიკით ხდება ბაზრის თავისუფლების შეზღუდვა და კონკურენციის შეზღუდვა ვიღაცის სასარგებლოდ და ჩვენ პირიქით მაქსიმალურად თავისუფალი ბაზარი გვჭირდება, მაქსიმალურად თავისუფლება გვჭირდება, მაგრამ ეს თავისუფლება არის უამრავი შეზღუდვა, საბაზრო წესებით შეზღუდვა. ეხლა ეს ხო ანომალიაა, როდესაც გუშინ შექმნილი კომპანია, რომელიც 10 ლარი აქვს ანგარიშზე, მიაში აქვს ტენდერზე, ესა რა ქვია, იმარჯვებს მილიონიან ტენდერს იგებს 10 ლარიანი კომპანია, რანაირად? როგორ? სადაა მისი დაზღვევა? მას როგორც მინიმუმ 2-3 მილიონი კაპიტალიზაცია უნდა ქონდეს ასეთ კომპანიას, რომ ეს მილიონიანი გაქაჩოს და თუ რამე პასუხი აგოს თავისი ქონებით. შეფარდებითი უნდა იყოს. რა თქმა უნდა. ეს მოგებული ტენდერი თავის კაპიტალიზაცია. ბაზრის მონაწილე უბრალოდ ვერ გახდება, კაპიტალიზაცია თუ არ ექნება. იქ ბაზრის ასე ვთქვათ წესებში წერია ყველაფერი გაწერილი, ახლა გააჩნია ზღვარს როგორ დაუყენებ კომპანიას და ასე შემდეგ, ეს სხვა თემაა. მაგრამ თანაფარდობითი უნდა იყოს და ჩვენთან ცნება, რასაც ქვია კაპიტალიზაცია და ლიკვიდურობა, უბრალოდ არ არსებობს. ეს არის ეკონომიკის ფუნდამენტი, ხო? მეფქვია, როგორ ახლა ეს რას შევადარო ახლა? მე სახლი მაქვს თქვით. კი ბატონო, სად გაქვს სახლი? აი იქ, სად იქ? ხო და იქ შემოღობილი პატარა ღობე დაუშვათ გაქვთ, რაღაც დაარეგისტრირებთ ფირმა და შეიძლება დადგით რაღაცა ქოხი და იმასაც ქვია სახლი, ხო? და იმ სახლში ახლა უნდა გამართო შენ ქორწილი. და რანაირად უნდა გამართო ქორწილი? ხო ადგილი ხო გჭირდება კაცო? Ну кай сефас гашли დაუშვა. აი сефахо უნდა მოიტანოს, сефахо უნდა კონდეს. ანუ, როდესაც კომპანია რაღაცაზე პასუხისგებლობას იღებს, ბიზნეს კომპანია, მას თანაფარდობითი კაპიტალი უნდა გააჩნდეს, რომ რაღაცა ფორს მაჟორის შემთხვევაში შეძლოს ამის ანაზღაურება. როცა 10 ლარიანი კომპანია იღებს მილიონიან ტენდერს, ეს არის ბანდიტიზმი. ჩვეულებრივი ბანდიტიზმი, მეტი არაფერი არ არის. Ну, სახელმწიფო ბანდიტიზმი. რა თქმა უნდა. Ану, და ბაზრის პირობებში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ბაზარი უბრალოდ არ გაგიშვებს, არ მიგიშვებს საერთოდ ასეთ რაღაცამდე, შენ თუ სათანადო კაპიტალიზაცია, სათანადო ლიკვიდურობა არ გაქვს, სათანადო კონკურენციაში ვერ გაუწევ უბრალოდ. რა თქმა უნდა და ბაზარი იმდენად არეგულირებს ამ ყველაფერს, რომ იქ ჩარევა არ არის საჭირო. შეიძლება სახელმწიფომ მაგალითად Samsung-ის აქციები ქონდა, შესყიდული სახელმწიფოს თავი და Samsung-ი იყებდა 30-37% ქონდა შესყიდული. მერე Samsung-მა გამოისყიდა ეს აქციები სახელმწიფოსგან. მე ვერ გამოვიგდები. ანუ სახელმწიფომ წაახალისა, კი ბატონო, ესეთი რამე შესაძლებელია და სწორიცა, მაგრამ ეს არ არის პროტექციონიზმი, ეს არის კონკრეტულად დარგის განვითარებაში, ასე ვთქვათ, ჩადებული ინვესტიცია. ეს არის ზურგი დაუდო ამ შემთხვევაში სახელმწიფომ, რომ აი თუ რაღაცა მე ვიქნები ზურგი და ხო, ზურგი დაუდო, მაგრამ კაპიტალი მისცა და რომელიც მე სახელმწიფო მოგებითაც დაიბრუნა ეს კაპიტალი, ანუ არ დაუკარგავს, არ გაუჩუქებია და ეს კომპანია დადგა ფეხზე, ხო? ანუ საუბარი იმაზეა, რომ აი ასეთი ნიშნავს, რომ სახელმწიფო კომპანია იყო. რა თქმა უნდა. ეხლა მაგალითად რაც ეშლება ძალიან ბევრ ახალგაზრდა ანაკლის პორტი რო ყოფილიყო, ეხლა სააქციო საზოგადოება, საყოველთაო. მაშინ ეს პორტი ეხლა უკვე აშენებული იქნებოდა, იმუშავებდა კიდევაც და ჩვენ ყველა მოლოდინში ვიქნებოდით, აქციებზე დივიდენდები როდესაც აგვირიცხებოდა. იბატონო. და ინვესტორები დიდი სიხარულით მოვიდოდნენ და დააფინანსებდნენ. რა თქმა უნდა, მოსახლეობა არის საყრდენი ამ შემთხვევაში და გარანტორი. რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში მე აი ბოლოსკენო წავიყვანოთ გადაცემა. რა თქმა უნდა, თავისუფალი ბაზარი ეს არის ყველა ადამიანისთვის შვება. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ადამიანს ეძლევა საშუალება აწარმოოს, თუ არ აწარმოოს და მიზიდულობის ცენტრი ხდები. მიზიდულობის ცენტრი და მთელი ჩვენი გამთლიანება შესაძლებელი ხდება, როდესაც შენ აქ
გექნება ბევრად უკეთესი ცხოვრება, ბევრად უკეთესი სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ და აქეთ შეგახვეწებიან უკან დაბრუნებას. აი, ბოლოს შეკითხავი და დაიცოთ, დღეს ჩვენი ეკონომიკა ჩვენ თავიდან რომ დავიწყებთ, თქვით რომ საერთოდ საბაზრო ეკონომიკა დგას კერძო საკუთრებაზე და ის უნდა იყოს დომინირებული მდგომარეობაში. კი, გენაცვალე, აუცილებლად. იმიტომ რომ ის იზიდავს კაპიტალს და შემდეგ უკვე საფონდო. მაგრამ მარტო კერძო საკუთრება არ ყოფნის. პროდუქციის თავისუფლად ვაჭრობის საშუალება უნდა ქონდეს ამ კერძო საკუთრებას. სულიერ გეთახმებით, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა მოგვარებული უნდა იყოს და ნება უნდა იყოს სახელმწიფოება, რომ ეს იყოს თავისუფალი ბაზარი. დღევანდელ დღეს ჩვენ ვცხოვრობთ 30%-იან ფაქტიურად ეკონომიკაში. კერძო საკუთრება არის ქვეყნის ძირითადი ეკონომიკის 30%. ეს არის თუ არა შემაფერხებელი, მთავარი ძირითადი შემაფერხებელი ფაქტორი იმისა, რომ არაგობს ჩვენ საფონდო ბაზარი, არაგობს ჩვენ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, რა თქმა უნდა კონკურენცია ვერ გვექნება, რაც არ გვაქვს შიგნით. ეხლა შესაძლოა ეს არის ხوار არის თავში. ეხლა სახელმწიფო კრუხივით ზის კვეცხებზე და არავის არაფერს არ აძლევს. ანუ მას სახელმწიფო არ აქვს იმის мотиваცია, რომ სასტრაფოდ მოიშოვოს ეს ქონებები, რომ ეს ქონება ამუშავდეს და იყოს გადასახადების შემომტანი. ამის мотиваცია სახელმწიფოს არ აქვს, ასეთ სახელმწიფოს. საბაზრო ეკონომიკის პირობებში სახელმწიფო არიტოვებს არაფერს თავისთვის. ეგრევე ასხვისებს. ოღონდ რაც შეიძლება მეტი გადასახადის გადამხდელი იყოს. ანუ სუს მაშინ სუს ხო мотиваცია უჩდება პოლიტიკას. დღეს მასეთი мотиваცია არ აქვს. იმიტომ რომ არ არის საბაზრო ეკონომიკა და დღეს პრივატიზაციის რო ჩატარო პირები უარესი მოხდება. ანუ ეხლა რომ დაურიგოთ ქონება ყველას. იმ ქონებას კაპიტალად ვერ აქცევს. იმას უბრალოდ ფიზიკურად გაყიდის, იმიტომ რომ ფული არ აქვს იმას რომ მოუაროს ახლა. შენობა რომ მიცი ახლა ვიღაცა კატო მოკალ მისემ შენობას ნუ წავიდეს ვიღაცას. აი მაგალითად ამ ეკონომიკურ დაუშვათ მოსაზრებას თუ იზიარებთ. თუნდაც მაგალითად მაგალითები ქონდა ურბანულ ბიძებთან დაკავშირებით საქართველოსში, ასევე ქონდა რა ქვია, ჩვეულებრივ ბინებთან საცხოვრებელი ბინა კომერციულ პარტნიორებთან დაკავშირებით. ხო, მოხდა სრული პრივატიზაცია, ნაციონალების დროს დასრულდა ეს სრული პრივატიზაცია, რა თქმა უნდა საკანონმდებლო კუთხეც მოწესრიგდა და მისი ფასი გაუტოლდა მსოფლიო ფასს. ძალიან ბევრი ამბობს იმასთან დაკავშირებით და ქონდა სხვაშორის პოლემიკა, რომ საბაზრო ფასი, საერთაშორისო საბაზრო ფასი არ არსებობს. ეს ოთა ისეთია, როცა ფასთან არა, მაშინ არ არსებობს ეს კონკრეტულ ადგილს ეხება, კონკრეტულ მე ქვეყანას ეხება, კონკრეტულ დასახლებას, კონკრეტულ ქალაქს, ასეთი საერთაშორისო რაღაც ესეთ ნორმა არ არის. კი, ესეთი ნორმა არ არსებობს, არსებობს უბრალოდ არ შეიძლება მიწა მაგალითად, თუნდაც მაგალითად ჩვენთან ხიდეს 1000 დოლარი სასოფლო სამეურნეო მიწა და იგივე მიწა თურქეთში ხიდეს 10000, 20000, 30000 და ზემოთ. ხომ არსებობს ეკონომიკაში სხვაშორის ამ მიმართულ მიტოფლიბანსაც აქვს გარკვეული ჩანაწერები და სხვა შემთხვევაში ეკონომისტებს, რომ თუ არსებობს ფასთა გამოთანაბრების კანონი. თუ მაგალითად თავისუფალი ბაზარი არსებობს ორივეგან, მაგალითად თურქეთში და ჩვენთან, ხო? ამ შემთხვევაში თურქეთიდან გადმოსული ხალხი, რა თქმა უნდა, იყიდი ჩვენ მიწას. მოთხოვნა გაიზრდება. როცა იაფი არის მსოფლიოში, აი თუნდაც მაგალითად ავიღოთ ინდუელი, რომელიც შემოვიდა საქართველოში და თქვა ესეთი რაღაცა, მე გავყიდე ჩემთან 1 ჰექტარი მიწა და შემოვედი საქართველოში და ვიყიდე 100 ჰექტარი მიწა. თუ დაუშვათ ესეთი მოთხოვნები წამოვიდა თავისუფალ ბაზარებზე, მოთხოვნა გაიზრდებოდა. გაიზრდებოდა თუ არა ფას? კი. გაიზრდებოდა თუ არა იქამდე ფასი, შეიძლება არ გაზრდილიყო მაგალითად 20000 დოლარამდე, მაგრამ იქამდე გაიზრდებოდა ფასი, სანამ ის მაგალითად აღარ მოუნდებოდა იქედან წამოსვლა. ასე იოლი თოხი, რა თქმა უნდა, გზები. ანუ საბაზრო ეკონომიკის პირობებში აი განსაკუთრებით მიწის ფასი ფასი წამოწევას აუცილებლად ხდება მის ზრდა. და რატო ხდება? არა მარტო იმიტომ, რომ ეს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე რაღაც, არა. აქ უკვე ფასეულობას იძენს თავად ქვეყანა. როგორც ინვესტორის თვალსაზრისით, ეს ქვეყანა ხდება მიმზიდველი და ეს მიმზიდველი ქვეყანა უკვე ყველანაირად უკვე მას ფასი ემატება.
ხდებით ხო მიწაზეც შენობაზეც მატება თავდაპირველი იმიტომ რომ მოთხოვნა მიწოდებაში აღარ არის მესამე პირი სახელმწიფო ხო ანუ მიწოდებას არ ზდის მოთხოვნა მიწოდება ხო ხო ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩვენ რო აი უფრო ახლა უფრო ლამაზ რესტორანში უფრო მეტი შევა ადამიანი ვიდრე ნაკლებად გარემონტებულში ხო ასეა ანუ როდესაც ქვეყანა იძენს ანუ სმოკინგს რო იცვამს და საბაზრო ეკონომიკას რო აკანონებს მისი ფასი უკვე დასაწყისშივე უკვე გაზრდილია მინიმუმ 50%-ით მინიმუმ უკვე ფაქტორია განვითარების შემთხვევაში როცა კიდე პროდუქცია წამოვიდა და დოლარი წამოვიდა და შემდეგ კიდე იმატებს ფასი და კიდე იმატებს ფასი და ანუ შვეიცარია ერთ-ერთი ასე ვთქვათ უძვირესი ქვეყანაა მაგ თვალსაზრისით ხომ იმიტომ რომ ქმნის და ქმნის მომგებიანად ქმნის კარგი პირობებია ინვესტორი დაცულია ყველაფერი დაცულია ამიტომ აი მეორე კუთხითაც რო შეხედოთ მაგალითად სასოფლო სამეურნეო მიწას ჩვენთან 70% რაც განკერძოებულია 1 ჰექტარზე ნაკლები არის მიწის ფლობელობაში ანუ ფლობელთა გარდაუშვათ მე ფლობ ამ მიწას ხო 70%-ში ვარ 1 ჰექტარზე ნაკლები არის ჩემი მიწის ფართობი ანუ ესეთ დაუშვათ დაკუცმაცებულობა ეგ შეგენებული პოლიტიკის შედეგი შესაბამისად ვერ ქმნის პროდუქციაზე დოვლას რა თქმა უნდა ინვესტორიც კი არა ეგ არის ისევ ბაზრის არათავისუფლების ანუ შეზღუდვების მიზეზი თუ მოხდება დაუშვათ 50%-ის განკერძოება აი ჩვენი მიწა მაგალითად ნახეთ 90-იან წლებში გაეროს მიერ არის შეფასებული და ჩვენი მიწა სასოფლო სამეურნეო მიწა შეფასებულია $40 მილიარდად. და ჩვენ ერთ სახელმწიფო ეხლა დაუშვათ აპირებს სუბსიდირებას თუნდაც 2 მილიარდი ლარის. წარმოგიდგენთ, აქტივი გვაქვს 40 მილიარდის და ჩვენ გვიდა 2 მილიარდი დავამუშავოთ. ხო, ეს ნუ ეხა ძალიან ცუდი დაუშვათ საერთოდ ანუ არ ფიქრია გამიგეთ რა, სწორად გამიგეთ რა. მე უკვე წითელი მენთება ეგრევე როგორც კი სახელმწიფო რაღაცას აპირებს სადღაც რაღაცის ჩარევას და ვითომ ზრუნვას ბჭალებში. ყველა მეფე ამბობდა რომ მე თქვენზე ვზრუნავ ხალხო, მაგრამ რა სადაა მონარქია? სადაა? ანუ ეს ზრუნველობა სახელმწიფოს მხრიდან არის ფიქცია. ეს არის კორუფციის წყარო. მოქალაქე უნდა იყოს დამოუკიდებელი, მოქალაქე უნდა იყოს მდიდარი და სახელმწიფოს ის უნდა ინახავდეს. სახელმწიფოზე მოქალაქე ზრუნავს და არა მოქალაქე სახელმწიფო მოქალაქეზე. მიხვდით ხო რა მხოლოდ განსხვავება? საბაზრო ეკონომიკა არის ამის გარანტორი, რომ მოქალაქე ხდება სახელმწიფოს მზრუნველი, სახელმწიფოზე მზრუნველი. და მან იცის, რომ აუცილებელია ჯარის ყოლა, აუცილებელია მასშტაბების დაფინანსება, აუცილებელია. რა თქმა უნდა, ანუ საუბარი გადა. როდესაც გამოდის პოლიტიკოსი და აი სახელმწიფო მასე უნდა გააკეთოს, ან ექსპერტი ვიღაც ამბობს, რომ სახელმწიფო მასე უნდა გააკეთოს, ისე უნდა გააკეთოს, არაფერიც არ უნდა გააკეთოს სახელმწიფო. სახელმწიფო ხელია უნდა შემიშალოს. აი ეს არის მთავარი. სახელმწიფო მიშლის მეხელს, იმიტომ რომ ბაზარი დამიკეტა. იმიტომ რომ საშუალებას არ მაძლევს რომ მე ჩემი საქმე ვაკეთო და გავყიდო როგორც მინდა რა ფაშიც მოვახერხებ მე ჩემი ღვინის გაყიდვას არავის საქმე არ არის. თქვით ხო რას ვამბობ? ანუ და პირიქით სახელმწიფო მხედი უნდა შემიწყოს რომ მაგერ სხვა ქვეყანაში რო შევძლო ქართული ღვინის გატანა და უშვათ და რა თქმა უნდა და პირიქით ამაში მადლობას ვეტყვი და იქით გადავუხდი კიდევაც მაგაში სახელმწიფოს ფუნქცია მთავარი ახლა სახელმწიფო ჩვენი რო შევა მოკლედ შევაჯამოთ ხო აი ფეხბურთის მატჩი გავიღოთ არის ორი გუნდი წარმოებელი და მომხმარებელი სახელმწიფო არის არბიტრი ერთ დილით ჩვენ ვართ წარმოებლები ყველა მივდივართ სამსახურში რაღაცას ვაკეთებ და საღამოს ვართ მომხმარებლები. ვივდივართ მაღაზიაში, რაღაცას ვყიდულობთ, ასე შემდეგ. ანუ ჩვენშივე არის ორივე, ხო, მომხმარებლის და მწარმოებლის. მაგრამ სახელმწიფოს ამოცანა რომ მომხმარებლის და მწარმოებლის ინტერესები იყოს დაცული. უფლებები იყოს დაცული. საერთო მორჩა ის საჯმა აიღოს და პენალტი დარიშნოს და თვითონ დაარტყას. ხო, ეს უკვე ფეხბურთი მაგას აღარ ქვია ხო და სახელმწიფოს საქმე არ არის
ეკონომიკა არ არის მისი საქმე. მისი საქმე არის კანონის მიღება, ისეთი რომ ეკონომიკა იყოს თავისუფალი, კონკურენტული და კაცი შვილი არ ერეოდეს მაგ საქმეში. ბატონო თემურას, უგესი მადლობა დღევანდელი საუბრისთვის. თემა ძალიან დიდი არის, რა თქმა უნდა, ყველა მიიღოს ახლა ჩვენ რომ გამიხილავდით, რომ შევეხეთ ძირითადებს, რაც ფაქტიურად ამ სფეროს ჩვენს მაყურებელს ჩამოყალიბებს, ააზრს იმასთან დაკავშირებით, რა არის თავისუფალი ბაზარი, რაზე დგას თავისუფალი ბაზარი და როგორ შეიძლება გავითარდეს თავისუფალი ბაზარი. და რაც ეხება ღია ეკონომიკას, ეს აუცილებელი არის იმისათვის, რომ ჩვენ გამვითარდეს და ჩვენ მოსახლეობამ თქვენ თვითონ სტერეომაყურებლობა მიიღოთ მაღალი ხარისხის პროდუქცია, ეს იქნება მომსახურება თუ პროდუქცია და შესაბამისად მიიღოთ დაბალ ფასში. რა თქმა უნდა, არანაირი შეზღუდვა, სახელმწიფო შეზღუდვა არ უნდა არსებობდეს ეკონომიკაში. ჩვენ რომ გადახედოთ უბრალოდ ელემენტარ მაგალითს მოვიყვანთ ამერიკის შეერთებული შტატების, უბრალოდ ისტორიას გადახედეთ, თვითონ ეკონომიკურ ისტორიას, როცა ხდებოდა საგადასახადო ტვირთის მომატება, რა თქმა უნდა, იმ დროს ეკონომიკის მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ეცემოდა პირიქით, როცა ხდებოდა, იფურჩქნებოდა ეკონომიკა. ამას ჩვენ ძალიან მარტივად შეხედავთ და ასევე არანაირი პროტექციონისტული პოლიტიკა, არანაირი სახელმწიფო კომპანიები აუცილებლად კერძო მესაკუთრემ კერძო პირმა უნდა აწარმოოს პროდუქცია, თქვენ უნდა აწარმოოთ პროდუქცია და კონკურენციაში შეხვიდეთ. თქვენს მეზობელი იქნება თუ ფიზიკური პირი იქნება თუ იურიდიული პირი, ოღონდ იურიდიული პირი, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს კერძო და წესების დაცვა, წესების დაცვა, წესების დაცვა უნდა მოთხოვოთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს, რომ საერთო თანაბარი პირობები იყოს, არავის მხარეს რომ არ გადაიხაროს თუ გადაიხრება, რა თქმა უნდა, ისე ძლიერი უნდა იყოს საზოგადოება და აუცილებლად ამეთახება ნოტეურაზე, რომ თუ ძლიერი იქნება საზოგადოება, ვერ გაბედავ სახელმწიფო რომ გადაგა დააყენე შვედერმა მარტო ერთი ვადით გაძლო და 0.04% დააპირა გადასახადების გაზრდა. გამოვიდა მთელი გერმანია და გოუშვა სახში. რა თქმა უნდა, და ზუსტად გერმანიის მაგალითს თქვენ საუბრობთ, იმას დაკავშირებით და ჯერ იმასაც კიდიან, რაც დაუშვათ სტრატეგიულად თვლიანო და ჩემი მეგობარი იყო გერმანიაში, უბრალოდ ჩანართი გავაკეთო და პოლიგონი ჰქონდა, ძველი პოლიგონი, რაში გამოვიყენოთ, ფიქრობთ ხოლმე, და მოდი ეს გავყიდოთ და ჰოლანდიელებს მიყიდეთ და ფერმა გააშენეს ჰოლანდიელებს. მოგეთ, ამის იმის თქმა მინდა, რომ სახელმწიფოს რაც ქონებები აქვს დღევანდელს დაახლოებით 1 ტრილიონი დოლარის ქონებაზე არის საუბარი, ესეც კიდე არა გამომძიებული მდგომარეობაში, ეს წყალი, ბუნებრივი რესურსი, თუ მიწა, თუ სახელმწიფო კომპანიები და შენობა ნაგებობები, აუცილებლად უნდა მოითხოვოთ თქვენ, რომ თუ გინდათ ქვეყანა განვითარდეს, აუცილებლად ეს მოითხოვოთ, რომ გადმოგეცეს. თქვენ რა თქმა უნდა, ბატონ თემურაზე როგორც ძანა, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ის კანონმდებლობები ჩამოყალიბებული, რომ ერთი კანონი, ერთი კანონი ჭირდება, ერთი ვეფხია. საფონდო ბაზრის რეგულატორი უნდა გამოვიდეს ეროვნული ბანკის დაქვემდებარებიდან, იყოს დამოუკიდებელი თვითრეგულირებადი სტატუსით. და ბირჟების დამფუძნებლობა არ შეიძლება, რომ დაუშვათ ბანკები არავითარ შემთხვევაში. ერთხელ კონკურენცია ჩამოყალიბდეს. დიდი მადლობა ბატონ თემურაზ ზაქრაძე, გეოპოლიტიკოსი. უგესი მადლობა თქვენი დროისთვის. მე კი ვეფხია გიორგაძე, გადაცემის სამყარო გახდით. მადლობა ყურადღებისათვის.